გამარჯობათ, მე ვარ სოშ GIN-ის VIP იუზერი ჩილერა და ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ თუ როგორ მოვახერხოთ ჩვეულებრივი სტანდარტული UFO-ს სიახლის ვიდის გადაქართულება. ანუ ეს რო აწერია პროსმოტრ, добавил დატა, კომენტარი და ასე შემდეგ. ანუ ესენი როგორ გადავაქართულოთ. ამისათვის არის ძალიან მარტივი გზა. უნდა შევიდეთ ადმინ პანელში. ადმინ პანელში. როგორც გითხარით, უნდა შევიდეთ ადმინ პანელში და უправლение დიზაიնում მივცეთ აი აქ და შემდეგ новости сайта და ვიდ материалов. აი ამას უნდა დავაჭიროთ. Fashion of entries თუ ინგლისურად არ აქვს. და აი აქ მოვძებნოთ შემდეგი რაღაცა. მოდი ჯერ გადავიდეთ აი ჩვენს აი აქ ამ გვერდზე და დავაკვირდეთ, რუსულად აწერია просмотров, ხო? ნუ აქ უნდა ვიპოვოთ პროსმოტრო, ნუ შეგვიძლია ორნაირად ვქნათ ეს, შევიდეთ აი აქ. ნუ აი აქ. და აი ეს კატეგორია პროსმოტრო და რაღაც ვნახოთ და აქედან წავშალოთ. ანუ აი ასე ვგულისხმობ მე ხო პროსმოტრო გავაკეთეთ ასე. წავშალოთ და დავარქვათ ნახვები. ნახვები. ასე. და ავტომატურად აქ გაკეთდება ნახვები, როცა შევინახავთ და გადავტვირთავთ, აი ნახვები ორი, ესე. ნუ შეგვიძლია აი ეს ცოტა გავზარდოთ. აი ასე. შევუცალოთ ფერი. ფერი შეცვლაც გამოდის ძალიან კარგად. ნახვები, აი აქ. და თუ გინდათ რომ აი თვითონ ორიანიც შესაბამისი ფერის იყოს, აი აქ შეგიძლიათ აი ამ კოდსაც შევცვალოთ ფერი, ანუ ამ ფერი იყოს. და ამ ფერი რო იქნება ეს კოდი, რო განვაახლებთ, ანუ ორიანიც იმ ფერს მიიღებს, რა ფერსაც კოდს გავხსნით. ასე, ნუ დანარჩენი უკვე თქვენზე მომინდია, კომენტარი ალბათ ხვდებით რომ აქ უნდა ეწეროს კომენტარები. კომენტარები და ასე შემდეგ. ალბათ დაგეხმარეთ და საინტერესო გაკვეთილი იყო მისთვის, ვინც UFO სისტემაზე მუშაობს. მე ვიყავი ბექა, ანუ ქილერა სოს GIN-ის საიტიდან. გისურვებთ ყველას.